Da, sahara, tkveni vinda. Mogesalmebit, didi madloba, shesadzleblobisatvis, rom mogvetsit. Me gakhlavart Malkhas Batareia, platforma Abkhazta Krebas tsarmovadgen. Akim qopebian 25 arasamtavrobo organiz platformash eseshi gaertianebuli aris 25 arasamtavrobo organizatsia, mati tsarmovadgenerlebi ak gakhlavart. Shekitkhvebi randomime shekitkhva mak, vetsdebi zalyan moklet, chamoaqalibo. Aravart ganebiurebuli kalbaton ketebantan abkhazuri sazogadoeba, ase vtkvat, romelsat romelshit chven moviazreb chven taws. Shekhvedrebit, tumtsa es shekhvedrebi ro qopiligo, albat. Ara, me tkve mogmartet ara tkven gevalebas, me tkven saidze, me tkven saidze. Sagangebot, sagangebot shevedi tkven saidze, miveci devnilebtan shekhvedra. Tkven praktikulad artserti shekhvedra ar gaqt chatarebuli devnilebtan da es konda mkhedvelobashi. Gamoiqenet es shesazlebobas. Khoda viqenem zustad am shesazlebobas. Tumtsa gevalebat. Momovalshi tu momartva saqiro autsileblad mogmartav tserilobitats. Tkven khart khelisuflebi tsarmomadgeneli da es khelisufleba am khelisuflebam moaxtina deklarireba shemdegi ramis 2011 cels rom abkhazetsa da tskhinvalis regionis territoriaze kartuli სახელმწიფოს იურისდიქციის აღდგენას პერსპექტიულს გახდიდა. ჩემი პირველი ასე იყო ეს, ასე იგი ეს დოკუმენტში დაწერილი. ჩემი პერსპექტივა 11 წელს სანამ ხელისუფლებაში მოვიდო და ეს ბიძინა ივანიშვილის წერილიდანა 11 წლის. ზუსტად ეს სიტყვები და შემდეგ გამეორა მან მეორე. Ეს როგორ შეგეშალოთ. Ახლა მე ჩემი კითხვა მდგომარეობთ, გულდასმი წავიკითხე თქვენი მოხსენება, ძალიან გულდასმით. ვიცი რომ იმ პერიოდთან შედარებით, როდესაც ეს განაცხადი გაკეთდა, პრაქტიკულად ყველა მიმართულებით გაუარესებულია მდგომარეობა და ამას თქვენ არც მალავთ თქვენს იმაში, რა ქვია, მოხსენებაში, წლიურ მოხსენებაში. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, ესე იგი, რაში გამოვლინდა ამ 6 წლის განმავლობაში, რაში გამოვლინდა ეს პერსპექტიულობა საგარეო პოლიტიკური კურსის თვალსაზრისით იქნება თუ შიდა ურთიერთობების თვალსაზრისით. მეორე საკითხი, მეორე ასე ვთქვათ, ახალი ხელისუფლების მეორე ლოზუნგი გახდათ სამართლიანობის აღდგენა. გეკითხებით როგორც მინისტრს და როგორც მთავრობის წევრს. მე ხელში მაქვს საქართველოს გენერალური პროკურატურის დასკვნა 99 წლის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკაში ქართული მოსახლეობის გენოციდის ფაქტზე აღზრული სისხლის სამართლის საქმეზე დადგენილი გარემოებების შესახებ. აქ წერია, რომ 25000-ზე მეტი მოწმეა დაკითხული, 20-ზე მეტი ორგანიზატორია ხილებული, იყო აქ საუბარი 92-ის საქმეზე, მაგრამ ეს უფრო გვიანდელია, უფრო ადრინდელია. 8-ზე მეტი უშუალოდ შემსრულებელი არის, ასე ვთქვათ, ხილებული საქართველოს გენერალური პროკურატურის მიერ, მთავარი პროკურატურის მიერ. ეს საქმე 99 წელს, ეს საქმეები 300 ტომამდეა, შემოიდო თაროზე და დღემდე თაროზე არის. ცხადია, აქ პოლიტიკური ნება არის საჭირო, ცხადია პოლიტიკური ნება არის საჭირო იმისათვის, რომ სამართლებრივი ბრუნვაში მოექცეს ეს საქმეები, ანუ პროკურატურა რაც ესე იგი გამოსაძიებელია, უნდა გამოძიებული იქნას და რაც დამთავრებულია სასამართლოს უნდა გადაეცეს, მაგრამ ეს პოლიტიკური ნება არ არსებობს. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, რა პერსპექტივები აქვს ამ საქმეებს და რატომ არ არის ეს პოლიტიკური ნება? თქვენს ახლა გალის რაიონზე სათაური არის გალის რაიონი, თქვენი ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანების მდგომარეობა. გალის რაიონი, თქვენ 2017 წლის ანგარიში აღნიშნავთ, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ქართველების შესახებ აქ ჩამონათვალია მთელი უფლებების. დარღვეული უფლებების, ეს არის გადაადგილების თავისუფლება, ეს არის მართულხართები და ბარიერების აღმართვის პრობლემები, მკვლელობები, გატაცებები, მშობლიური ენაზე განათლების მიღების აკრძალვა, კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტების დახურვა, ბავშვთა უფლებების დახურვა და ასე შემდეგ. მე დავუმატებდი შრომითი ექსპლუატაცია, ძალიან
საშინელი და სასტიკი შრომითი ექსპლუატაცია მე დაუმატებდი. გარდა ამისა, ქალბატონმა სალომე მისაუბრა და ეს მხოლოდ არ ეხება ვთქვათ ერთ ტაძარს ილორის, ეს არის კულტურული გენოციდი, იმიტომ რომ ეს ეხება აგრეთვე მაგალითად სულ ახლახან ჩამოშლილი იქნა ანაკოფის ტაძარში ჩამოშლილი იქნა კედელი და დაშლილი იქნა ის კედელი ქრისტიანული ასე ვთქვათ სალოცავი. Საერთო ტოპონიმიკა იშლება მთლიანად ის რეჟიმის ეთნოკრატიული რეჟიმი შლის მთლიანად ტოპონიმიკას მე. კარგი, ძალიან ცოტ რა კითხოს. მე ვცეც საშუალება ადამიანს სრულფასოვნად და დავსვამ კითხვას თუ შეიძლება. თუ შეიძლება ამას რა ქვია ყველაფერს? ამას ყველაფერს ერთად ქვია რასიზმი, რა ქვია სეგრეგაცია, ქვია აპარტეიდი. ეხლა მე მოგიყვანთ ორ მაგალითს, ერთ მაგალითს სულ ახლანდელი შემთხვევა არის, როდესაც გაერო საერთაშორისო სასამართლოში კალელების საკითხთან პარალელურად მინდა ვთქვა, როდესაც სათანადო დასვა საკითხი უკრაინამ, გაერო საერთაშორისო სასამართლომ, როგორც დროებითი ღონისძიება, სწორედ ამ რასიზმის წინააღმდეგ ბრძოლის კონვენციიდან გამომდინარე, მე პრესაში წავიკითხე, კაერო სასამართლომ, როგორც დროებითი ღონისძიება, მისცა, ესე იგი, ყირიმელ თათრებს უფლება უკრაინულად მიიღოთ განათლება. ასეთი დადგენილება გამოიტანა სასამართლომ. რატომ არ დგას საქართველოს ხელისუფლების მხრიდან სწორედ ასე, არა როგორც ცალკეული უფლების დარღვევა, არამედ ზოგადად, როგორც რუსეთის რასისტული პოლიტიკა გალის რაიონში. საქმე ეხება 35,000 ჩვენთან ამემამულეს, რომელიც ამ უმძიმესი ჩაგვრის ქვეშ არის ამ ტერიტორიებს. ერთი კითხვა კიდევ მაქვს, თქვენ გევალებათ სხვადასხვა უწყებებთან კოორდინირება, თქვენ საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის აფხაზეთის მთავრობასთან. აფხაზეთის მთავრობას გააჩნია ანალოგიური სტრუქტურა, რომელშიც არის 15 კაცი, რომელზეც იხარჯება 380,000 ლარი, ცოტა უფრო ნაკლები ამ წლის ბიუჯეტის. ძალიან ცოტა. 353,000 ლარი. კითხვა დასვით რა. კითხვა მდგომარეობს შემდეგში და სულ 8,000-იან პროგრამას ახორციელებს. კითხვა მდგომარეობს შემდეგში, იცის თუ არა მინისტრმა ეს მინისტრი, რომელიც გვაძაბია გვარად, დავით გვაძაბია, რომელიც არის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის შვილი, ისიც დავით გვაძაბია, იცის თუ არა მინისტრმა რა საქმიანობს აფხაზეთის ეს სტრუქტურა და შეუძლია თუ არა გვითხრას. და ბოლოს, თქვენ ხშირად საუბრობთ, აი თქვენი განცხადება იყო, გავერთიანდეთ მშვიდობით, შერიგებით, შენდობით. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ურთიერთობა იმ ხარესთან, რომელსაც თქვენ აფხაზურ საზოგადოებად მოიხსენებთ, თუნდაც ორსულ საზოგადოებად, უფრო ფართოა, ვიდრე 250 პროექტი, რომელიც თქვენ ბძანეთ. ჩვენ მათთან პრაქტიკულად ნათესაური ურთიერთობები არ დაგვიკარგავს, ჩვენ გვაქვს მათთან მისვლა-მოსვლა, უფრო ფართო ურთიერთობებია საზღვარგარე და მოგეხსენებათ, ელექტრონული საშუალებები ახლა ისე არის განვითარებული, რომ ძალიან ძნელია, ვთქვათ, ასე შემზღუდავი სერიოზული ბარიერების დაყენება ამ თვალსაზრისით. თუმცა ისინი აქ ჩამოდიან თბილისში, ჩვენები ჭირში და ხინში ჩადიან იქით, თუმცა როდესაც აქ ჩამოდიან, ინათლებიან, სხვათა შორის ამ საფრთხილ დახურული შეხვედრა, მე თვითონ ვარ ერთ-ერთი ამ ნათლობის მონაწილე. თუმცა ისინი ძალიან, აი პოლიტიკურ საკითხებს, ზოგადად ჩვენი თანაცხოვრების საკითხებს ძალიან გაორბიან პირად საუბრებში. სუფრასთანაც კი, იმიტომ რომ მათ ეშინიათ. ეშინიათ იმისა, რომ ხმა ამოიღონ, იმიტომ რომ იქნება საოკუპაციო რეჟიმი. მესმით, რაზეც საუბრობთ, მაგრამ ძალიან გთხოვთ, რა შეკითხვა დაუშვათ. ამიტომ გეკითხებით პროდუქტუნარიანობა, აი 250 პროექტის, იმიტომ რომ მესმის 25 წელია. უამრავი ფული დაიხარჯა ამაში შევარდნაძის პერიოდიდან გამომდინარე 93 წლიდან, მაგრამ რეალურად ერთი ნაბიჯი წინარწამი წელია ცნობიერების თვალსაზრისით. მდგომარეობს იმაში, რამდენად პროდუქტუნარიანობა ეს პროექტები, რომ და კითხვა მდგომარეობს იმაში, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ შერიგება, შენდობა, ნუ შერიგება, სულ მუდმივად ამ ტერმინს ამბობთ. შერიგება ნიშნავს რაღაც ორი მოჩხუბარი მხარის, ასე ვთქვათ, შერიგებას, როდესაც ან ერთია დამნაშავე, ან მეორე, ან ორივე.
Mă mag ertia seti, șekitva, romelis, namdvila, dar aris ritorikuli. Ra davashave chven, abkhazetidan devnilma sazogadoebam da tskhinvalidan devnilma sazogadoebam. Kmadlobt. Etile, saqitvebi gvaqi de ministrsan tu amitian mozurut. Mashin ori adamiani da vamtavit kalbatono tken. Хом, ара, машин чамоқалбдат, но ძალიან დიდი რეგლამენტი მეაქვს ასეთ კითხვებზე. Процедурасан დაკავშირებით ბატონო გედავით. Ეცეთ. Процедурасан, ანუ სანამ ჩვენ დახურულ რეჟიმზე გადავალთ, გამოცხადდება შესვენება თუ პირდაპირ გადავალთ? Შეიძლება ჯერ უყრით კენს, მე ტექნიკურ შესვენებას ვაცხადებთ, იმიტომ რომ საჭიროა ამისი ტექნიკური უზრუნველყოფა, ამიტომ შესვენება რა თქმა უნდა გამოცხადდება და დარჩება დარბაში მარტო პარლამენტის წევრები, ამ ორი კომიტეტის წევრები, მეც დღეს ვარ წარმოდგენილი. Кетели, ერთადერთი თხოვნა მექნება, კითხები დასვით, მაგრამ ეს კითხები ძალიან დიდ პრელუდიას ნუ გავუკეთებ, მე მესმის რომ ასე საუბრობთ, ის კითხვა ამზე გამომდინარეობს, მაგრამ უბრალოდ უფრო ეფექტური იქნება მინისტრისთვის რომ დაუსვათ კითხვა და მივიღოთ ამ კითხვაზე პასუხი. Კარგით, ხელის აწევით მანიშნათ ვის გაქვთ კითხვები? Ხო, ყველა მანიშნეთ და თანამდებობით დაგასვენებთ. Კეთილი, 4 ხელი დავინახეთ. Მოგესალმებით ყველას, მადლობა რომ მოგვიცით საშუალება ჩვენი აზრი გამოთქვათ. ლეილა ნაროუშვილი, რეპატრიანტთა კავშირი. ვარ სოხუმიდან დევნილი. ჩემი კითხვა არის ერთი და მოკლე. Ჩვენ ვიცით რომ ეთნიკურ აფხაზებს აქვთ ჩამოდიან და მკურნალობენ და მათ ყოველნაირად აქ უწყობენ ხელს. მაგრამ გალში მცხოვრებ ეთნიკურ ქართველებს ამ შემთხვევაში აქვს პრობლემები, ვინაიდან მათ ესევე უფასოდ და ესეთივე დიდი ყურადღებით აქ არ მკურნალობენ. Ეს საკითხი, ეს პრობლემა ძალიან დიდი ხანია რო დგას. წინა ხელისუფლების დროსაც ეხლაც გრძელდება. Მე მაინტერესებს თუ ჩვენი თხოვნა არის დევნილების და იქ მცხოვრები გალელების რომ რაღაცნაირად დავეხმაროთ ამ ხალხს. Ძალიან გთხოვთ იმუშავეთ საკითხზე რომ რაღაცნაირად ხო მოხდეს მათაც რო კონდეთ საშუალება და ეს პრობლემები არ წამოიჭრათ. Მადლობთ. თქვენ და მე თქვენ. იაგო ბიგოვა აფხაზთაკრების წარმომადგენელი. მე ამ თემას გავაგრძელებდი. ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც დევნილი აფხაზეთში ცხოვრობს რამოდენიმე წელია, ჩამოვიდა და აქ მკურნალობა ძალიან ძვირი დაუშვა და ესეთი ის განაცხადა, რომ აფხაზება ეთნიკურად ქართველი თუ მივიღე მე აფხაზა თუ ჩავეწერები, მაშინ მე უფასოდ მერგება, იმიტომ რომ მან ბევრი რაღაცა გაყიდა და დაიკლო თავის იმაზე, რომ ეს რაღაც ისინი გასულიყო. Თქვენ როგორ ფიქრობთ, ყურადღების გარეშე დავტოვეთ ეს მოსახლეობა და ვაიძულებთ რომ აფხაზობა აფხაზად გადაიკეთონ და დავკარგოთ ეს მოსახლეობა? Და მეორე კიდე მაგალითს ვიტყვი, ერთადერთი ჩემი მეგობარი, რომელიც ერთ-ერთი სკოლის დირექტორია, ჩამოვიდა ბატონ ყოლბაიასთან და ინვენტარი, ანუ ხაღალდი პასტა ფურცელი თხოვას სკოლის საკანცელარიო ინვენტარი და ყოლბაიამ განუცხადა რომ მე ამის საშუალება არ მაქვს, მიმართე სხვა იმაზე. Ადამიანი გაბრუნდა, მიმართა აფხაზეთის მთავრობას, იქ სკოლის დირექტორია და იმათმა იმასლეს. ჩვენ ამ ხალხს ზურგი რატო უნდა ვაქციოთ? Როგორ ფიქრობთ თქვენ, ხალბატონო ქეთევან, თქვენ უნდა მოგმართონ ამ ადამიანებმა, რომ ეს პრობლემა გადაუჭირდეთ? Მე მგონი ჩვენ შეგვიძლია მაგას პასუხი გაგცეთ. მოგესალმებით, ჯოლი ყვარაცხელია, აფხაზთაკრება, დევნილი, ისევ აფხაზეთიდან. Რა თქმა უნდა, ეს საკითხი ძალიან გვაცხრებს და თქვენ ჩქარობთ, ხედავ რომ ეს რა ქვია, კითხების სისტრაფე გჭირდებათ, მაგრამ ჩვენ მოწყურებული ვართ ასეთ ფუფუნებას და ამიტომ გვაპატიეთ, რომ ცოტა გაგვიხანგრძლივდება ასე თქვა კითხვაც კი. Პირველი კითხვა ის, რომ ბატონმა რომანმა ბძანა მართლმართლი კითხრათ ეს კითხვა მეც მქონდა და პასუხი მაინც ვერ მივიღე დამაკმაყოფილებელი, ან დამაკმაყოფილებელი. Ანუ თქვენი უწყების არარსებობის დროს ეს ვერაფერი ვერ შესრულდებოდა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ და რამიდან კიდევ გითხრათ. სხვათა შორის ამას მეკითხებიან ის დევნილები, რომელთაც შეხვედრები ხშირად გვაქვს და შევედი თქვენს საიტზე და ჩამონათვალში ვხედავ, აგერ ამაქ ეხლაც გახსელი, ჩამონათვალში ვხედავ გახსელი, აგერ თავარი მინისტრის აპარატი აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი, რამე ხო არ გამოგჩადა, რამე ფარულ რამეს ხო არ აქვს ჩვენს უკან ადგილი სამხრეთ ოსეთი, როდის გაჩნდა ოფიციალური სახელწოდება ცხინვალის რეგიონისა? არა, ეს იყო ყოფილი, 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 მაცხოვნეთ,
მაჩვენეთ როგორ გეკადრებათ. კარგი, დამშვიდეთ, დამშვიდეთ. სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა. როდი, სად ნახეთ და გვანახეთ რამე ფარულ შეთქმულებას ხო არა აქვს დევნილების უკან ადგილი. ძალიან გთხოვთ, მიპასუხოთ. ეთელი გასაგებია. და კიდევ ყველაზე მთავარი. ბრძანეთ. იმ საკითხებში, რაც ეხება კონკრეტულად დევნილების საკითხებს, ოკუპაციის საკითხებს, არცერთში არ არის, არცერთში არ ღებულობს მონაწილეობას დევნილი საზოგადოება. ან მის წარმომადგენელი, ან შენერვის მოლაპარაკებაზე. არ, ის არ არის დევნილის საზოგადოების წარმომადგენელი, ის არის თვითმარქვია. ის არ არის დევნილის საზოგადოების წარმომადგენელი. სწორია, სწორია, ჩვენი არჩეული დღეს ჩვენ ხელისუფლება არ აქვს. ძალიან გთხოვთ, თქვენ უნდა თქვენს უცხებაში, რატომ არ არის პასუხისმგებელი პირები მაინც, მინისტრი თუ არა, მინისტრის მოადგილე მაინც დევნილი. ძალიან დიდი მადლობა. კეთილი, კითხვები ამოიწურა. ერთი კითხვა მაშინ. ისევე ამ თემაზე. ოკუპაციის პროცესში ძალიან მინიმალურად არიან წარმოდგენილები დევნილები. ამ დროს უნდა თქვენ სამინისტროს სტრატეგიდან გამომდინარე, ვინ უნდა შეარიგოთ იგივე აფხაზურ საზოგადოებას და ორ საზოგადოებას. პირველ რიგში ჩვენ ალბათ, ხო ის დევნილები, რომელიც ვართ აფხაზეთიდან და ცხინვალი წარმოსულები. და რატომ არა ვართ ჩართულები? ანუ კითხვაც ასეთი მინდა, რომ როგორ ხედავთ დევნილთა ჩართულობას ოკუპაციის პროცესში და მეორე თემაც მინდა მოკლე კითხვა დავწერო, ეს ეხება უკანონო პატიმრებს. Ну, რაც ეგრე ლუკავას თემა. Ანუ შეიძლება აქ არ თქვათ, მაგრამ ისე თქვა შეიძლება ეს რომ აიცრო გვამცნოთ ამ თემაზე. უკანონო პატიმრების საკითხი. გინდათ თქვენც რა იმას და ერთი კითხვა ძალიან გთოთ მოკლედ რა. ძალიან მოკლედ ირაკლი ტოროა აფხაზთა კრება. მე მაინტერესებს ჩატარდა თუ არა იმეთ კვლევა, რომ დაგვედგინა პროცენტულად ეს ნდობის ხარისხი რამდენია. Რა არის ეს ნდობის ხარისხი? პროცენტულად აქამდე რამდენი იყო ეს ნდობის ხარისხი? რამდენი პროცენტით მოიმატა მას შემდეგ, რაც თქვენ ჩაუდგეთ ამ უწყებას სათავეში? და როგორ აისახა ეს რამდენით მოიმატა ან დაიკლო ამ ყველაფერმა? ეს ერთი. აი ესე დევნილების ჩართულობას რაც შეეხება, აი ჟენევის მოლაპარაკების ფორმატში არის თუ არა ჩართული დევნილთა ჯგუფი არასამთავრობო სექტორის სახით, თუნდაც არის რა ჯგუფია ეს, ვინ არიან, თუ არ არიან, რატომ არ არიან ჩართულები? და ნუ მესამე ყველაზე საინტერესო, რამდენი მეტრით გადაიწია უკან საოკუპაციო ხაზმა ჩვენი ხელისუფლების ამ დეოკუპაციის პოლიტიკის შედეგად. მადლობთ. მადლობა, მოდით ახლა გადავიდეთ. ძალიან გთხოვთ, ძალიან მოკლედ რა. მე მოგახსენებთ ახლა აფხაზთა კრებამ ერთი წლის უკან შეიტანა განცხადება საქართველოს პროკურატურაში ყოფილი მინისტრის ზაქარიაშვილის შესახებ. და მე რამოდენიმე წინადადებას მოგახსენებთ მის მიერ დაბრკოლ მარგალიტებს. გარდა საბჭოთა წლებისა აფხაზეთი არასოდეს ყოფილა საქართველოს შემადგენლობაში. 2008 წლის აგვისტოს ომის დაწყებაში ქართული მხარი და დანაშაულება ერთი წუთი ყოფილი არა ძალიან ყოფილი იყო მაცალე მაშინ იყო მოადგილი ახლა კითხვა დასვით თუ შეიძლება მიიწნება თუ არა ამ განცხადებას ხო და კითხვა დასვით კონკრეტულად ძალიან გთხოვთ ძალიან გთხოვთ კონკრეტული კითხვა დასვით კონკრეტული კითხვა დასვით დამშვიდდეთ და ძალიან გთხოვთ სიმშვიდე დაიცავეთ დარბაზში დისონანსი შემოგვა? კითხვა დასვით, ძალიან გთხოვთ, კითხვა დასვით. დამასმევიეთ? კითხვა დასვით, რა თუ შეიძლება. კულტურულად ვიქცევით. არ გვასწავლოთ კულტურა. დამშვიდდეთ. კითხვა დასვით, დამშვიდდეთ და. ძალიან გთხოვთ, დამშვიდდეთ. დასვით კითხვა. კარგი, გაჩუმდით რა, ნუ იგონებთ რაღაცებს. ეხლა ძალიან გთხოვთ, შეშუმე, დაიცავით. კითხვისთვის ამას. ვინ ვის უჭერთ ხარს კითხვის? დამშვიდდეთ, ძალიან გთხოვთ და არავინ არაფერს არ ყობს, გაჩუმდით თუ შეიძლება, გაჩუმდით. გაჩუმდით. სიჩუმე იყოს დარბაზში. ძალიან გთხოვთ, რა გაჩუმდით. გაჩუმდით. გისმენთ მერე და თუ არ გაჩუმდე, გაჩუმდით და მოგისმენთ. სიჩუმეს გთხოვთ. უნდა კითხვა დაასრულოთ. გაჩუმდით. სიჩუმე იყოს დარბაზში. კოლეგებო, ძალიან გთხოვთ, სიჩუმე დაიცავეთ ყველა მეხა დარბაზში. სიჩუმე. გაჩუმდით ყველა. კატეგორიულად გთხოვთ, რომ გაჩუმდეთ. გაჩუმდით. მოახსოვთ ამ კითხვას. მოპასუხოთ.
Tundas moglet vitqi. Kitva dasvet. Kitva dasvet. Abkhazetis monakvetis gaxsna kinigzis amaz emijinebit tu mkhars uchert tken mashin moadgile iqavi mosmenilia kitva kitva dasmulia kitva dasruda emijinebit kwa dasruda kitva pasportebis gatsmaze gasagebia kitva abkhazetis monakvetis kinigzis gaxsna gasagebia davamtavret gasagebia kitva gaviget batono ki morcha ministre pasukhobs kit dasmul kitvabze darbashi ktovt sichumes ki batono arape Am șuidat narat, oilak, e tu ascaucem pasul, suntem goni, ar fi sapuzuli, ar fi sro, oilak, e knas, da, zabulava, ce nek șerige, pisa, e trebuie să se obrubte, zang, tot am tematica, smajit se tvate. La ce e heba samu kalko sa zuga dubis, evreptan ce mșe, hodra, zang, tu intam, bat, ono, tu in asociația stan, me birda per getru, trog, i bat, ono, ce mșe, oilak, bat, mi vicine, me titon, i ravi samu kalko sa zuga dubis, evreda, zalien didi organizații, sa kartul se runu în platformi, coordinatorii, sa dați asocii organizația ședio, da, da. Orieta stormet lamde, maciori sau heli suplebasta, dialogis stelobebši, tam bi steloba konda da marti viarigo, zalien kargat mahsov, ce ni aktivobebi. Me uhdebi organizacije psromlebit aktiv roben, am mimartulebit, igve platformi snacelši, sva organizacije, mati motkovni sapuzaza, uvela momtkov suhdebi piradat. Amitom kithet, samokalko sazogadoebis da aktivobis natseli isits ari ro survili shemtkhovashi tavisive archeultu dakiravebul khelisuplebasan komunikatsia kondes. Da sanam imas damabralebt ro amis pupuneba ar gakvt pçqalebshi ikneb ertkhel maints momartot da siamonebit chekhvdebit arasodes uari ar mitkos aravistvis da shesavamsit ars koni knebit gamonat. Megitkhari devniltash Devnilebtan shekhvedras. Zalian devnilebtsas khvdebi da khvdebi zalian da adamens romel tskhovrobs khes ikitkhva. Ratkma unda khvdebi batono. Getsili, getsili gasageb. Ratkma unda khvdebi tken rogor goniat ar khvdebi? Saitze aris tu arari me bev ragatsas vaketeb metki me gitkharit romel sheileba saitze pirdaper arts iqos kha qela shekhvedras veravsakhav zogierti iseti tipi shekhvedra ro veravsakhav mosakhlobas replikebisagan tavis sheikavt zam milchet momsenebas sashvoleba isaobros saitze ver davtser amas ra replikebisagan sheikavet tavi da milchet min sashvoleba isaobros tken pasukhi gainteresebt tu ragatsa sva ar vitsi kargi იყოს მე თვითონ გავმასვის. კი ბატონო, თქვენს მომდევნო შეკითხვაზე, ბატონო ჩემო, თქვენს მომდევნო კითხვასთან დაკავშირებით. თუ გაინტერესებთ, გაგცემთ რა პასუხს, მაგრამ მე მაქვს თქვენთვის პასუხები. მომდევნო კითხვა ეხებოდა სამართლებრივ ჭრილში საკითხების ბრუნვას. Mă mi-a ghitat, ar fi să-ți spun, tu ar adresari, sahem ti poshuri, nu, erzo de obis nacilia, dar se va sahem ti poshuri, dar da, obi, ha, Strasburg, sa samartoși, ar imim din are, sahme, ruseti, țina, ahmde, galbet, cuen, sahme, scoși, hartat, al sari, sari, sahartul, ruseti, țina, ahmde, grața, heba, adamian, supleve, vista, zirita, dita, supleve, vise, sahep, europis, convenții, starovas, ruseti, agresie, asta, sahartul, asupra, agresie, strusta, ocupații, spirobevși, nu agresii, șemtco. Estava rusetii, sahem, cipostini, agobnec, sakartul, luați armoepsta, mulțumim tata, dacă îți hogai martedeț, el sari, dacă gmini, sakmi, s-ar serviti, ganhilua. Esari, ești sakme. Gardamisa, mim dinare sakme, și zogir, mim dinare sakme, și rusetii, agobnec, mesavim haritari, chartul, ia se sakartul, schai supe. Hamarto, sahem, cipost, bergetebze, sau rubda, aragel, zodavs. Tu ești într-o sacartă, o tânăm și romul, sa se vesiscă, sa martli, sa arta și ori sa sa martlu, sta, nu mi-l zăreta, sa rați, sa mi-l scamu, zi, ba sa zar moeps, da, ce e nu-i smhare, va trumă, ma zrulim za obagam, od cui dai procesiu, cu da zrulia, i gives pe ruit, cu truseti sa da mhare se, ma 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 spacto brio tam, ma zvon, ți le oba stavi arida, nici nu e lovanie, da sam cuharu, ar ta istru za ceavar, da. Să cătris, vorbesc și am juristic, Oleg, bi, va tu pro competent urat ca cemen, amaze pasux, magra marce, biti ganhil, va vrșet, ga marca, džule, bi se arte, șer, s-o sa samartlo, șer, sa orieta, stert, mec, sa samartlo, mici, iarom. Sakartvelos mašin ar konda amoțorului rasobrivi discriminații, scuela pormis, agrup, hrișe, sahep, gairo, samozahuțului, convenții, მიხედვით დავების მოგვარებისთვის გათვალისწინებული სასამართლომდელი მექანიზმები, ანუ მანამდე უნდა გარკვეული პროცედურები ჩაეტარებინა იმისთვის, რომ საქართველოს სარჩელი მიეღო განხილვისათვის და მაშინ უარი ეთქვა სამწუხაროდ
საქართველოს სამისთაობაზე, მაგრამ ეს საკითხი რა თქმა უნდა დღის წესრიგში რჩებოდა იმას ეხმიანება, რაზეც თქვენ ახლა საუბრობდით. გარდა ამისა, მე მგონია პირადად არა, ეს არ არის 2008 წელზე. ეს არ არის 2008 წელზე, ხა ბოლოს რაც გითხარით მათ. Da, garda mis aris memgonia, da, ეს არის ჩვენი სტრატეგიის ნაწილი, რომ ამ მიმართულებით ყველა მექანიზმი ამოწურული არ არის და შესაძლებელია სხვა მექანიზმების გააქტიურება. Მე ასეთ რეჟიმში ვერ გეტყვით. Რაც შეეხება სხვა შეკითხვებს, ძალიან კარგი კითხვა იყო და მადლობა ამ კითხვის დასმისთვის, ქალბატონო ლეილა. Რაც შეეხება მკურნალობის საკითხებს და გალის მოსახლეობას, გეტყვით, რომ პრობლემაზე, რომელზეც თქვენ გამახვილეთ ყურადღება, ეს მეც პრობლემურად მიმაჩნია, წლების განმავლობაში არსებობს ეს საკითხი. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გალის მოსახლეობა სამედიცინო მომსახურებას უწევთ და ისევე როგორც დევნილ მოსახლეობას, ქონდა გარკვეული პრაქტიკა და შემთხვევები, როდესაც დასტურდებოდა პირის რეალურად ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრების ფაქტი და მოცემულობა იგივე რეჟიმით ვრცელდებოდა რეფერალური უფასო ჯანდაცვის პროგრამა, როგორც ვრცელდება მაგალითად სხვა მოსახლეობაზე, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს. Პირდაპირ გეტყვით, რომ ამ საკითხზე ძალიან ახლოს ვართ, უფრო ანუ მექანიზმის დამუშავებასთან, რომელიც გალის მოსახლეობაზე გავრცელებს ზუსტად მთლიანად უფასო ჯანდაცვის პროგრამას. იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან პრიორიტეტული საკითხია და ზოგადად გითხარით, რომ გალის რაიონი მიმართულებაა, რომელიც ჩემთვის არის პრიორიტეტული, დანარჩენზე მოვნიშნავ ხა და მერე გესაუბრებით. რაც შეეხება ხო, კიდე ანუ ჩვენი სახელმწიფო მინისტრის აპარატის არსებობაზე ყო, ამაზე გავეციპასუხე. Თუ მიგაჩნიათ, რომ ეს საკითხები არ იმსახურებს, რომ სახელმწიფო მინისტრის აპარატი არსებობდეს, 31 კაციანი შტატი არსებობს, რომელიც კოორდინირებას 31 ბატონო ჩემო. Штати არის 31 და თანამშრომლების რაოდენობა იქნება, იმიტომ რომ კონტრაქტით არის რამდენიმე დამხმარე პერსონა. არანაირ ახლა კი ბატონო. Კი ბატონო, ხო და თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეხლა რაც მე ჩამოვთვალე ამ აქტივობების კოორდინირებისთვის ეს საკითხები არ არის რელევანტური, მაშინ შეიძლება თქვენ ეს საკითხი დასვათ და მე კიდე მიმაჩნია და სახელმწიფოს მიაჩნია, რომ აუცილებელია ამ საკითხების მნიშვნელობა ხაზი გაესვას და ამ პოლიტიკის კოორდინაცია, ჩამოყალიბება, შემუშავება და იმპლემენტაცია მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენი სახელმწიფოსთვის ეს არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა. რაც შეეხება, ეხლა არასერიოზულია რაღაც შეთქმულებებზე და ამაზე საუბარი. ბოდიშ გიხდით, ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთი არის დამკვიდრებული ტერმინი, მათ შორის სამხრეთ ოსეთი ფორმალურ ჩანაწერ. ხო და არის ეს ძალიან რეპლიკების გარეშე ყველა კითხვაზე პასუხს გაგცემთ, მათ შორის მაგ კითხვაზე და სიჩუმე. Ара, მოიწფინეთ რა ახლა მას შეხვედრა არ გამოვა. მე კი არ ვამბობ, ბატონო ჩემო, სახელმწიფო სტრატეგიაში წერია, რომელიც სიჩუმე. ბატონო ჩემო, კანონში კი არა, წაიკითხეთ. ბატონო, გაგცემთ მაგაზე ყველაფერზე პასუხს, რომ მინის ნუშერცა საუბარში ხელს. თუმცა ერთ წელს შემოშალა. ქალბატონო ქეთევა, ერთ წუთს შეიძლება უნდა შეგაწყვეტინა. ხოდა აიღეთ ტერმინოლოგია, რომელიც წერია მე. სიჩუმეს ვითხოვ დარბაში. მომისმინეთ. ის რას გეტყვით? ერთი წუთი. ტერმინოლოგია. აუ, წესი არის აქ მოხდება, როგორ წესია, ძალიან ხო. ტერმინოლოგია არის ძალიან მნიშვნელოვანი. არა, პროცედურას ნუ არღებთ. აი, დაწყე. მაგ შეკითხვაზე მეც გაგცემთ პასუხს, ქალბატონის სალომეც გაგცემთ პასუხს, გაჩუმდეთ ძალიან ხო. მე მართლა გულწრფელად თუ დაიღალეთ ჩვენი საუბრით, შეგძლიათ მიგდანდეთ, არავინ იძულებითი წესით ამ დარბაზში არ არის. ბატონებო, მისმინეთ. ბატონებო, ძალიან გთხოვ მანდატურებს გააჩუნოს. კითხვას რომ მისმავთ და თქვენს მიერ ნდობი თუ რა ქვია, თქვენ გვიხდით ფულს და დაქირავებული ხელისუფლება, თუ მგონია რომ პასუხი შესაძლებობა უნდა მოგცეს. Ну, არ უპასუხო. ხალხო ქეთევან, გაჩუმდეთ ერთწოთ. ძალიან გთხოვთ. თქვენ ლაპარაკობდით. Არა, ვერ მისმენთ, იმიტომ რომ გაჩუმდებით, მაშინ გააგრძელებს. როცა გაჩუმდებით, მაშინ გააგრძელებს მინისტრი საუბარს. სიჩუმეს ვთხოვ დარბაზს, აი როდესაც დარბაზი იქნება. Კარგი, ვთხოვ მანდატურს დაბრუნდეს თავის ადგილას. Მე იმედი მაქვს, რომ მეტი თქვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, ხელშეშლა სტომის წარმართვაში აღარ იქნება. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის რის გამოც ჩვენ აქ ვართ, პირველ რიგში გვავალდებულებს ერთმანეთის წინაშე განსაკუთრებული პასუხისმგებლობით და ფორმაზე ურთიერთთანამშრომლობის ჩვენ მომავალში კიდე შევთანხმდებით, იმიტომ რომ დამატებითი შეხვედრები გვექნება, თქვენთან ცალკე შეხვედრები გვექნება და ნუ დღევანდელ შეხვედრას ნუ გავხდით ის, რომ მე შეხვედრების დროს ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობა გაგვიჭirdეს და ამიტომ ძალიან გთხოვთ, მოუ
მოსმინოთ ministrs, რაზეც თქვენ გაგიჩნდებათ უკმარისობის უზნობა და იტყვით რომ არ გეთანხმებით, რომ ჩვენ ცალკე დავსვათ და დავილაპარაკოთ ამ ყველაფერზე, გექნებათ აუცილებლად. ამიტომ ну ამ შეხვედრას ну წარმართავთ ისე რომ მე იმ ახალ შეხვედრებზე რაიმე წინააღმდეგობა გაგუჩნდეს ერთმანეთში ძალიან დიდი თხოვნა მექნება ყველა თქვენთანგანთან მიმართებაში მივცეთ ქალბანკეთებას მისი საშუალება გააგრძელოს და მშვიდად დაასრულოს კითხვებზე პასუხს გაცხადოთ მადლობა გულწრფელი მცდელობა მაქვს რომ ამოვწურავთ გიპასუხოთ და მადლობელი იქნები თუ ამ შესაძლებლობა პარლამენტში მომეცემა რა შეეხება თქვენს ასეთ კითხვას, უფრო კითხვა იყო თუ განცხადება, არ ვიცი, მაგრამ ის რომ რესურსი არსებობს საზოგადოებაში, უფრო სწორად 250 პროექტი იყო ბოლო წლების განმავლობაში, სულ 387 პროექტია, ანუ ეს არის ერთგვარი ვალდებულება, რომელიც აქვს მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ შეგვატყობინოს იმ პროექტების შესახებ, რომელიც ხორციელდება ამ ტერიტორიებზე თუ ხალხთა შორის კონტაქტის წასახალისებლად და ეს სტატისტიკა იმისთვის მოვიყვანე, რომ უბრალოდ მეჩვენებინა თქვენთვის, რომ ეს პროცესი არ გაჩერებულა, პირიქით უფრო დინამიური გახდა. მე რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ და ვიცი, რომ საზოგადოებაში გაცილებით მეტი რესურსი არსებობს, ხა თქვენ რაც დაასახელეთ, კონტაქტების შერეული ოჯახები. მე ძალიან ბევრ ადამიანს კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვენ არ შეგხვედრი ვართ სამწუხაროდ და თუ კი ამის სურვილი გექნებათ, კიდევ ერთხელ ვადასტურებ ხმამაღლა და ალბათ ეს ყველა ვიცით, ნამდვილად მაქვს, იმიტომ რომ მართლა ყველა ადამიანს ხვდები, ვისაც ასეთი მოთხოვნა აქვს, რომ შეხვდეს სამინისტროს და მინისტრს. და ამ რესურსის ამოქმედებისთვის დიახ საჭირო არის გარკვეული ასე ვთქვათ რესურსი უკვე სხვა თვალსაზრისით, მათ შორის ფინანსური და ჩვენი ასე ვთქვათ სტრატეგიის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ სწორედ საზოგადოებაში არსებულ ჯგუფებს დავეხმაროთ ეს რესურსი კიდევ უფრო მეტად გააქტიუროს. ამიტომ მე წინააღმდეგობას იმაში ვერ ვხედავ, რომ ევროსაბჭო გარკვეულ პროექტებს ახორციელებს და გარკვეულ ჯგუფებს ახვედრებს ერთმანეთს, ჟურნალისტებს, ქალებს, სპეციალისტებს, ჯანდაცვის სპეციალისტებს. რა თქმა უნდა, ეს კუმულატიურად ქმნის განსხვავებას. ხა თქვენ მკითხეთ, შედეგი რა არისო? ეს არის არჩევანი და ერთადერთი ალტერნატივა იმისა, რაც შეიძლება იყოს შედეგი, რომელიც ჩვენ არ გსურს, სხვა მხარეს რესურს, იყოს კედელი და არანაირი კონტაქტები. გვინდა ჩვენ ესეთი შედეგი? მე მგონი არ გვინდა. ამიტომ ამას ემსახურება ეს პროექტები. დიახ, იმას ემსახურება, რომ საბოლოო ჯამში მიდგომების ტრანსფორმაცია მოხდეს. ზართული ამოცანაა ეს. და ყოველთვის გაზომვადი ხა თქვენ კითხვა დამისვით კიდე ნდობის ხარისხის გაზომვა როგორ ხდება კვლევითო. თქვენ თუ შემომთავაზებთ რამე ისეც თან ამ ვითარებაში, რომ ჩვენ ნდობის ხარისხი გავზომოთ, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩემთვის ნდობის ხარისხის ინდიკატორი დავასრულებ და მე რა თუ შეიძლება. ნდობის ხარისხის ინდიკატორები არის კვლევა გარკვეულწილად უშუალოდ ინდექსი ესეთი, არ ვიცი, ასეთი ფორმულა რომ დავითვალოთ და გამოვკითხოთ ადამიანები, აბა როგორ ვენდობით. მათი ქმედება, მათი ურთიერთობის ხარისხი, სურვილი, ინტერესი და ინტენსივობა ჩემთვის არის ინდიკატორი იმისა, გაიზარდა თუ არა ნდობა. წეღან რო ვთქვი ის ერთი, რაც ღია რეჟიმში შემეძლო და გითხართ, რომ 6-ჯერ გაიზარდა მეთქი მომართვიანობა, არ ნიშნავს, რომ ჯანდაცვის პრობლემები დაუმძიმდა მოსახლეობას. ვითარება მძიმეა ზოგადად. მაგრამ ეს 6-ჯერ გაზდა რაღაცას ნიშნავს, ხო? მათ შორის ამ ხარისხს. რაღაც შემთხვევები გახმაურდა აგერ. ახალგაზრდების ჩამოსვლა გარკვეულ ღონისძიებებზე კიდევ ერთხელ ხა ვუფრთხილდები იმას, რომ რაღაცები მიავთქვა და არც ვიტყვი. იმიტომ რომ ეს არ კეთდება პიარისა და ხმამაღალი რიტორიკისთვის და მათ შორის თუ არ დაინტერესდება ადამიანი, შეიძლება ვებგვერდზე ვერ აღმოაჩინოს ყველა ჩემი შეხვედრა, ალბათ ამასაც გაგებით შეიძლება მოეკიდოს საქმეში ჩახედული ადამიანი, მაგრამ ეს საბოლოო ჯამში ძალიან დიდი ქვა გვაქვს ჩვენ გადასაგორებელი. რო დავიწყე იმ ფაქტორებით, რომელიც ჩვენ გვაშორიშორებს. ეს კონფლიქტი გვინდოდა თუ არ გვინდოდა, მოხდა ბატონო. დამნაშავეობაზე საუბრობდით და შერიგების რელევანტურობაზე. კონფლიქტი მოხდა. დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიყავით ჩვენ დაპირისპირებულ მხარეს. არა, მე რა ვერ გავიგე. ამ ომის აგრესიის და კონფლიქტის შედეგად დღეს თქვენ და 250,000 ადამიანი რო გამოდებია. ძალიან თქვით რა, არ გვინდა რეპლიკები. ჩვენ ხო ყველას გვესმის, რომ ესე იგი არაფერი არ მოხდა? მე ვერ ხვდები ხა საით მეყავს ეს დისკუსია. რაც არ უნდა დავარქვათ, რაც მოხდა. რა თქმა უნდა, მოხდა, მაგრამ ჩვენ ამაში ხო აღმოჩდით ჩართული. მოხდა ეს კონფლიქტი. ეს მოხდა ბატონებო, ისტორია საუბედუროდ ვერ შევცვლით. ბევრი ცუდი რამ მოხდა იმ წლებში, სამოქალაქო ომიც მოხდა.
Da, ragața, iseti episoade biro, ce însu ahles istoria și romelți arunda mumhtari, o magram ase muhta. Dreze, este probleme, biciu, nu da, mă va guara, tmaciori, simiticrum, șeuhe de toaliga usorot, am ascultat pe stagă de opasot. Tam iudge, ti se rog, ce în șerige barat, cum au doc cirdeba, ca ibzara e sunt dobarat siro. Ratom hart, cuen, ratom vera herhept, cuen am de nițle, ara perioada așa, uite, bat-o, nu, camu de unii liro hart, dreze, sahel, dar nesari, un tauresi problema, ce-mi tu s-a trezit? Zale, tot, esare, obișnuit. Au de unii lepstat, cuen tu gnebau, ceartua, mă uite, red, coge, unii, arbiți, vize. Kit harit me baton odahat, cu un ara corectulat mi pasuheta, amit o magar wapire po maxa kisu. Chartulie genevis procese. Ce mutre bași țarien, da samu calco sa zoga de bași țarien, vi stănați me mușau. Abhaze bițarien, nu se bițarien, da scoade scoade etnicuriț armomalobis halhi țarien. Ratu da așa, uit, baton ne bubte, tauru barse, uit, chartulie met, kigeu nebita, raga va ghetu eclamete. Armeși. Argit, gasa gebe, nu mă miu știu că s-a iti mi-i disesc. Argit, gasa gebe, s-a obar. Kibatona, da, kide vertha, ce mi politici, sarmat, evișe de ghida, sa zomi, aric neba, isturam de nimitri tu ca în gada iti, tarcum nebulivar, mă mi-i darot cu un heli șegit scot. Sahal, ho, diplomatia și mă mi-i darot, meti, resursi, gahte, sa gebe, baton nebora. Gamo, irene, test resursi, da, mi-i acție, ce dec, simt, rog, ola, zemnișnelovanie, sahal, ho, diplomatia, kibatona, magist, inaude, gheara, unares. Asta e mi-i da ghit hratro. Să mă autuhlar tebis, metre bituc, angadat, eu arăris, armat, ebis, sazome. Mă autuhlar tebis, da, angreva, aris, armat, ebis, sazome. Es mă autuhlar tebis, a goriet, es roacli, dan, schracli, dan, nu pro concretul, o tigeba. Da, ha, rusetis sa ocupația politică, zic, când gauare se bahsen, tu plebrui nacel și ocupații smankanarom, auare se suitare basta, rusificație și procese mim din areops. Estrom riat hteba, orieta suratul de ana, ubedure bidana, tragedii dan mogolebuli, romel, ce în august oși da gomarta, ehla mize zevze agarda, uite, trebuie da ședegev ze saubars. Es mucemuloba. Ce ni am uțat naru gaum claudet? Gauare se va ami martule bitari tore, imi martule bitrazet, ce ni pasuhis gebeli vart, și dobi șenar ciune baze, provocație bizgane itrale baze, metin dobi șeneblo baze, contacte bizgane ahali se baze, da. Aia inițiativă bze, a gauare se va arari spatona. Im sa githevze romoze, ce ni pasuhis gebeli vart. Amito, unde gavas hoa, o tertmenti scane, hat, când tu da mi s-a timas, da, ce mi s-a zăuginda, ce am ugit, rusec sa ocupați o regim, era sa sa ketef, n-am dulot vermi ure, pa maș. Ce era sa ketef, mi s-a zăuginda, unde ca istari, zăleam niște momente, am zăuginda, cum ugah se. Nu, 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 ravici, doamne, s-a zugadui bisnață, zgoni, aro, as, mi-aș fi. Tu vin mes armotos, termini, șerigeba. Mi se ferti, Geneva, și ara sunt aurobovi, chartoaze, adres, zgoni, amotrona, magram, minda, ghit, hatrom, Geneva, și. Geneva și moclet are zaliem cotrat ca să zurli formate. Romel stau idanuia, da, titoul munațele, s-a sutcat chartul bar, chartul obi s-a ghitre. Are aris chartul, s-a arăsat eurobo sectorii, da, am ze adrei romutrona. Am agram, ide urtho, titon formate, da, hasiati, am discusie, bisim goari gahlautrom. Mi-ar fi cropro, Geneva sunt de ce am o echidos, o la resursi, romel, s-ar se buf, s-am și după proces și în Geneva, o serta de arti platforma, s-a dat ce nu-i comunicație, tmet cu înghitar, ce nu-i smișnul obaze, ruseti spactorii de angamum din aretore. S-a chit, trebuie să rămâne ce mi-a parat, ia pas cu schebeli. Ac dialog, diversificația, realul, at prioritate, da, ara istru, o la ni Geneva, proces și în chartul, mi tu metes politizații, s-a seti magali, haris, hispiro, bebș. Ce am pierdut politicul, temperatura, un alt sadut, o dublă de avagdota, la resurse, sunt cu engactul, sunt cu organizație, sunt cu engactul, am uținut maximal, ura, tepectura, da, tu ești, da, teba, da, et teba, am asbem holod, mi-e salme, mi-e miro, sahem, tipo, verga, etep, scoila imas, scoila per imas, risi resurse, sa cu sogir, ce-mi toși, sahal ho diplomatie, scherzo resurs, magram, sahem, tipo, sa muțana, meti, resurse, gacino, sa seti. Просто мне мимо чиняро, ჩვენი პოლიტიკის პრიორიტეტია, რომ მეტი რესურსი გაჩნდეს ასეთი აქტივობებისთვის. მე დავასრულე და მადლობა და მოგიხადოთ. კეთილი, მადლობა ხალხონკეთევან, მე კითხების რეჟიმს ვეღარ გავაგრძელებ. დღეს ასეთი ფორმატი რო ჩემთან კითხვები ყოფილიყო არ არის. კი, მაგრამ მე გპირდებით ამ შემთხვევაში
ai me piradat pirdebit, ro tkven organizatsiastan tsalki shekhvedras me piradat autsbat gavaketeb, rats geknebat tkveni shenishnebda rekomendatsiebi qelas ta ai ekhla vektavazo. Tu momisment shemotavazebas tu miigebt. Vinaidan es reglamentit ara gatvals. Shetavazebas megiketebt, ro shevkhdet. Ara, bătut de mag tema, se așa, vei găsi un chilat. Tu îmi dai romeșele, barge tânxe mă, bătut cu niște mașini, răsăt să am băut da. Mă formulire pe pșeh la debate bizgașnă, formulire pe naga pșeh, tuliro arăsorie. Dau să te dă David la paracot. Chilele bă, tu când gătile bătut că cu câte se azi bizgați ce te tam da la paracot bis formaci. Mă tavazob tro. Chval, trismânde ze, visez gătile băt, samsează, tu mă mămărtau, tu pildat. Şefudet, concretul drăzgăiu nebit, vinte act hart zarmut genele arăsăm tarobo sectoridan. David la paragot, concretul tânăm şunul obis piro bebze, țin comisie sedat conștioris. Chval sam saat. Este că nebă ce mese du pro. Epicturi vidreu echla agată zogat discuția gavagzelt. Replica maş, getil. Vădul gădeva, țin ase guizăchi an arăsăm tarobo sectors da tu arp irveli danişnule bam sectoris aris critica. Heli suplebis, critica. Dar am izgurdit goma. Tu ești mizani, arare, critica. Tu ești mizani, n-am duit la dararis. Magram, irveli, danișnuleba, esaris. Și vitom cu ea, mazara sam ta robo sectori. Da, medzalian micu ir srom, rodesat, aia critica s gamohat, a se esara sam ta robo sectori, rigi deputate bis frida, des arikbeba, romeli me partii, bim de vrobat. Etel, da, sa gebia, modi, tagar gui, esaris, esaris, n-am duit la dischelișem șleli, factori. Am temaze, amat, nu găvac zile, debat on nebun. Merge un nebitor, xual samsaze, xual samsaze, chefi cribot, cuala peri, rocar gatara guac, cine dalen carat, vizit. Xual samsaze, gamort, sinida. Și asrul afasta grebam, dresta visi maximumi. Cargat ga, microfon eptand. Sakmiani saubari mă interesează, dar televizie ptan, sahiobobar mă interesează, sahiobobar mă interesează, televizie ptan. Ara separatist abkhazda, separatist ebta, tkven rogor apirebt laparaks, es ma interesebs. Mă copile bihard, carga dita mașet dres, carga dita mașet, carga dita mașet. Malha zăt mărdi. Moița căci. Abar își gă, rasa ketebdit, rasa ketebdit telis ctoma. Rasa ketebdi telis ctoma, madloba didi. Am simatlit gerlos shen malkhas padaraia. Kalbatonova da. Zalian ktoma. Devnilebs ro atkueb da ak tamashobt rolebs ak da mariazhobt telekamerebis tsin. Munda damtavdes es tkveni tamashobani. Tkveni tamashobani una damtavdes. Diah diah diah. Metsila tkveni bralia ik rats abkhazetshi mokhta. Metsila tkvenairebis bralia ik. Rats abkhazetshi mokhta. Diah batono tkven khart ekstremistebi. Ekstremistebi khart tkven. Ekstremistebi khart tkven. Kalbatonova da zalian ktot khart. Da tkveni panda. Zalian. Patolo gedevan.
Bătrâne gândeva, nu gătșor. Iste, așa, mai istoriatia roți, adas, răgaz, răgaz, zepșii, betăpii, bora. Amșiem tu coșii, adă, martalia. Așa te xalchi, zaguri, răsiloba, mi-vi coana. Ești xalchi, iaris speculanti. Mesmis, da, avanturisti, bătrâne tramșdomare. Ești ate ulițeli, ucure, mi amas, ești hot, ești xalchi, mi armina chia. Ate ulițele bichte baies. Ara, așa, ce anunța, mi-vi coat, gădat, tu de la bătrâne, da, xurușe să credem. Martas, patarai, Roman, cei mțan gamar, jubistvarunda, da, iste paratizat, xalogor. Unde am ugit tot ram? Ma patit, calodat. Bătănul Gheorghe, mă, dar le-am arătat mesmistrovi, gata,